Firma som მეგობრებო, დიდი მადლობა რომ უყურებთ ჩემ შოუს. Да, მე ვალში არ დაგჩევით ახლა განსაკუთრებით მამაკაცთა აუდიტორიას ეხება. ჩვენთან მოვიდა ჩვენი შოუს უცვლელი მონაწილე მარგო ლუჩკო. ესე იგი, ვირბასო ტელემაყურებლებო, მე მქონდა უნიკალური შემთხვევა, ამ ყველაფრისთვის მეყურებინა სხვა ადგილიდან და არ იყო ცუდი, ხა მე რაც აქედა ნახე. ჩემი საყვარელი მომღერლის სიმღერა შევასრულე სიყვარულის შენთვის. შენთვის? ყველასთვის. კარგი. ეხა გითხარი, მაგარი გადაწყვეტა იქნება ეხლა. მივაზრე მომსადეთ ყველაზე მაგარი გადაწყვეტის ოფლიოში. სად იყავი? რაჭაში. ესე იგი, მე ვიყავი რაჭაში. Ну, ახ შეფოთოვანებული ვარ რაჭით. რა ნახე რაჭაში, კარგი. ვაი მე მთები, აი ულამაზესი ხედვები, ძალგემრიელი ლობიანი ქენი. აი, ოღონდ ჩემი ლორი გარეთ იდგა. რაო გარეთ იდგა? ხო. ჯერ დაკლული არიყო და ნუ ახალ წელს დამპატიშეს დაკლაზე. შე უნდა დაკლა ღორი? აუ არა, გეხვეწები. ანუ კიდე იცით რა არის? ახალგაზრდობა ვაფშე არ არის რაჭაში, იცი? ვაფშე არ არსებობს. შენ თუ რაჭაში კონცერტს ჩაატარებ, აი ასე. დარწმუნებული ვარ, რომ სავს. იცი რა. ეს ხვანაერი ხარ, რა რაშია საქმე? გადაწყვეტეთ თავზე ხელი აიღო საერთოდ? თავზე ხელები როგორ ავიღო? კარგი, არა, ამას მერე გიქრა, რომ ყოლა აუცილებლად უნდა ჩავიდეთ რაჭაში, რომ ვნახოთ ვისიამოვნოთ და კარგად ვიცხოვროთ. ზოგადად. ნახოთ მარგო ლუჩკოს რეპორტაჟი რაჭიდან. მე გამიყვარხარ რაჭას. ჩემო ძირფასო მეგობრებო, ჩემი ყოველ კვირეული ვოიაჟი სხვადასხვა კუთხეებში საქართველოში, რა თქმა უნდა, გრძელდება და ჩემი მომდავნო ტური არის ძალიან ლამაზ კუთხიდან, ბოშო, თქვენო ჩემი ჭირიმე, მე ვარ რა თქმა უნდა ულამაზეს რაჭაში. ამოდექი კანიკანი ნაში ვიდო ნაშიო ბოშენი რაცონე დავაგო Таши бичоги оргунарго швес бошу на таши бичоги оргунарго швес бошу на Да здравствуй, трача! Гаумарджас рачвелепс! Ესე იგი, სიყვარული რაჭიდან ისე ვრუნდები მე და მინდა გაჩვენოთ, როგორ გედება ნამდვილი რაჭული ლობიანი. სამწუხაროდ ულოროთ არის, რადგან ჩემი ლორი დარბის გარეთ. მოდი დაგიჭერებ. ჩემი გოჩუნა. ტაში ბიჭო. ჩემი ლორი გარეთ დარბის. ჩემი ლორი გარეთ.
ჩემი ორი დარბის გარეთ. მაგრამ ჩემი ლობიანი უკვე თითქმის მზად არის, გავიდა ჩემი ხუთი წუთი. გავსინჯოთ ჩემი ლობიანი. ვერასოდეს ვერ გაიგებთ ამ გემოს. სანამ რაჭაში არ ჩამოხვალთ. ჩვენი ვოიაჟი რაჭაში გრძელდება და ეხლა ვარ სოფელ გლოლაში და ძალიან ლამაზი და ძალიან მხიარული ანსამბლი ბუბა, რომელიც შემოგთავაზებს არამხოლოდ რაჭული სიმღერა, ასევე რაჭული ცეკვები და მეც შემოგთავაზებ ჩემნაირი რაჭული ცეკვები. რაჭველები გამიშვე სანადიროთ. ვის უნდა ვინადირო? ან დათვი, ან გელი, ან მელია, ან ჯერტკოები. მალე შენს მოხდება, ბოშო.